გამარჯობა, დღეს 19 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1987 წლის 19 აპრილს დაიბადა რუსი ჩოგბურთელი, მსოფლიოს ყოფილი პირველი ჩოგანი მარია შარაპოვა. 1987 წლის 19 აპრილს დაიბადა მანჩესტერ სიტის ყოფილი ინგლისელი ფეხბურთელი ჯო ჰარტი. 2002 წლის 19 აპრილს დაიბადა ამერიკელი სოციალური მედიის ვარსკვლავი, მომღერალი და სიმღერების ავტორი ლორენ გრეი. 1991 წლის 19 აპრილს დაიბადა კანადელი კალათბურთელი კელი ოლინიკი. ის თამაშობს NBA-ის კლუბ ტორონტო რაპტორსში. 1979 წლის 19 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და მომღერალი ქეით ჰადსონი. 1970 წლის 19 აპრილს დაიბადა ბრიტანელი ყოფილი შუა დისტანციის მორბენალი და ოლიმპიური ჩემპიონი ქელი ჰოლმსი. 1965 წლის 19 აპრილს დაიბადა ამერიკელი მუსიკალური პროდიუსერი და ბიზნესმენი შუგ ნაითი. 1972 წლის 19 აპრილს დაიბადა ბარსელონას ლეგენდარული ბრაზილიელი ყოფილი ფეხბურთელი რივალდო. მას არაერთი ტიტული აქვს მოპოვებული, მათ შორის UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის თასი, ესპანეთის ლა ლიგის თასი, FIFA-ს წლის საუკეთესო მოთამაშე და ოქროს ბურთი. 2002 წელს ის გახდა მსოფლიოს ჩემპიონი ბრაზილიის ნაკრებთან ერთად. 1968 წლის 19 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, აქტივისტი და ჰუმანიტარული მოღვაწე ეშლი ჯადი. 1978 წლის 19 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, რეჟისორი, სცენარისტი და მწერალი ჯეიმს ფრანკო. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.